ბელორუსიაში გამართულ საერთაშორისო ტურნირში კრივში საქართველოს ნაკრების ქუთაისელმა წევრებმა საბა ერემეიშვილმა და თეიმურაზ ქართველიშვილმა ოქროს მედლები მოიპოვეს. დღეს მათ კრივის დარბაზში აიფ სპორტულ დაწესებულებათა გაერთიანების მმართველი შეხვდა და გამარჯვება მიულოცა. დღეს ვიმყოფებით მე-18 კრივის კომპლექსის სპორტო სკოლაში, სადაც შევხვდით მოკრივეებს, რომლებიც იმყოფებოდნენ ბელარუსიაში, ქალაქ მინსკში, საერთაშორისო ტურნირზე და რა თქმა უნდა წარჩინებით იასპარეზდნენ და დაიკავნენ ოქროს მედლები. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამატიორწვლოვანობა ევროპის პირველობა აგვისტოში ჩატარდება ქალაქ თბილისში, რომელიც პირველად ტარდება საერთოდ საქართველოში ევროპის პირველობა და ისინი მიიღებენ მონაწილეობას და მინდა რომ უსურო წარმატებები, რომ ევროპის პირველობაზე გამოვიდნენ წარმატებით და საქართველოს მოუტანონ მედალი. ტურნირის გამარჯვებულები აგვისტოში ევროპის პირველობაზე იასპარეზებენ. მანამდე კი აქტიურ მზადებას გადიან თავიანთ მწვრთნელებთან ერთად. ძალიან გამეხარდა რომ გამიმარჯვეს ტურნირი და მომავალში აგვისტოს გეგმავ გავხდა ევროპის ჩემპიონი. ვარიშობა 4 წელი წადია სულ და ძალიან დატვირთული ვარიშები იყო. რომ მიმეხსა ჩემი შედეგისთვის, ბევრს შრომობთ. ბელარუსის დედაქალაქ მინსკში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი, სადაც მონაწილეობდა 5 ქვეყანა: საქართველო, პოლონეთი, რუსეთი და ბელარუსი. ვიცი ასპარეზზე 58 კილოგრამ წონით კატეგორიაში ავიღე პირველი ადგილი და მინდა მადლობა გადავხადო ჩემს პირად წნელს ემელიანე ჭულოხაძეს. ამ ბავშვებმა უპირველეს ყოვლისა თავიდან სანამ ბელარუსის შეჯიბრებაზე წავიდოდნენ საერთაშორისო ტურნირზე გაგვახარეს იმით, რომ ზესტაფონში საქართველოს პირველობა ჩატარდა და დამსახურებულად გამოიმარჯვეს შეჯიბრებაზე საქართველოს პირველობაზე და დაიმკვიდრეს თავისი ადგილი საქართველოს ნაკრებში. რაც შეეხება ბელარუსის შეჯიბრებას, ну, რო გითხრათ, ახლა ველოდებოდით, რომ ესენი 100%-იანი ჩემპიონები გახდებოდნენ, მასე არ იყო, მაგრამ დარწმუნებული ვარ ამ ბავშვებში, საბა ერემეიშვილშიც და თემურ ქართველიშვილშიც, იმაში, რომ ახლა მომდევნო აგვისტოში ევროპის პირველობა ტარდება თბილისში და აი მედლებზე ვართ დარწმუნებული, რომ აი ვიცით, რომ ამ ბიჭების შესაძლებლობა გაამართლებს ნამდვილად. ტურნირი ქალაქ მინსკში 14-15 და 16 მაისს გაიმართა, სადაც ქუთაისელმა სპორტსმენებმა საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში იასპარეზეს.